Με ფსიქიატრი ვარ და ხშირად მესმის ხოლმე ლაპარაკი ფსიქიატრიულ სტიგმაზე. Ამაზე ლაპარაკობენ როგორც ფსიქიატრიაში დაკავებული პროფესიონალები, ასევე ჩვენი პაციენტების ოჯახის წევრებიც. Რომ ხშირად ის ადამიანები, ვისაც აქვთ ესა თუ ის ფსიქიკური პრობლემა, არიან რაღაცნაირად გარიყულები საზოგადოებისაგან და უჭირთ თავიანთი ადგილის პოვნა ცხოვრებაში. Მაგრამ მე იმის თქმა მინდა, რომ მარტო ჩვენი პაციენტები კი არა, ხშირად ამ სფეროში ჩართული პროფესიონალებიც ვართ სტიგმატიზირებულები. Მე მახსოვს, როცა მკითხავდი ხოლმე ჩემს პროფესიას და ვეტყოდი, რომ ფსიქიატრი ვარ, ან კიდე უფრო ადრე სტუდენტობის დროს, რომ მინდოდა, რომ ფსიქიატრი გავხდარიყავი, პირველი რეაქცია იყო, რომ გაეღიმებოდათ, მერე ცოტა ეჭვით შემომხედავდნენ. Მკითხავდნენ, კი, მაგრამ რატომ ფსიქიატრი? Მე მგონი არასწორი წარმოდგენა არის ზოგადად ამ დარგზე და ასევე იმ ადამიანებზე, რომლებიც ფსიქიატრიაში მუშაობენ. ნებისმიერი ნევროზული აშლილობა, როგორც არის სხვადასხვა ხარისხის დეპრესია, ძილის დარღვევები, ეს ყველაფერი არის ფსიქიკური პრობლემები. ზოგი შეიძლება დიაგნოსტირდებოდეს, ზოგი შეიძლება არ დიაგნოსტირდებოდეს, მაგრამ რეალურად არის რაღაც ფსიქოლოგიური პრობლემა. Და ვინ უნდა დაკავდეს ამ პრობლემებით? Რა თქმა უნდა, ის ადამიანები, ვინც ფსიქიატრიაში მოღვაწეობენ და შეიძლება დამეთანხმოთ, რომ სულაც არ ვართ საშიშები. ყოველ შემთხვევაში, ვისაც ალბათ თქვენიც ის ფსიქიატრები.